ვიდეო დიჯითალისა და საკაბელი საპროექტო გუნდების ერთობლივი ძალისხმევით უპრეცედენტოდ მოკლე დროში, 3 თვეში განხორციელდა კომპანიის ყველა განყოფილებისა და პროცესის ჩართვა ERP სისტემაში. პროექტის სირთულე პროცესების კომპლექსურობიდან და კომპანიის მასშტაბიდან გამომდინარეობდა. პროექტის ფარგლებში განხორციელდა end-to-end პროცესის სრული ავტომატიზაცია, რომელიც იწყება კლიენტის შეკვეთის მიღებიდან და მოიცავს წარმოების, მიწოდების და საბოლოო ანგარიშსწორების პროცესებს. შედეგად პროცესი გახდა უფრო გამჭვირვალე და გაიზარდა საოპერაციო ეფექტიანობა. პროექტის ფარგლებში განხორციელდა საწარმოო პროცესების მართვის სისტემასთან ინტეგრაცია. ვინაიდან საჭირო იყო ონლაინ რეჟიმში მუდმივი კომუნიკაცია ამ ორ სისტემას შორის, მნიშვნელოვანი იყო სწორი არქიტექტურული გადაწყვეტილებების მიღება და ამ ყველაფრის ხარისხიანად განხორციელება, რასაც ჩვენმა გუნდმა წარმატებით გაართვა თავი. უკვე 67 წელია, რაც საქაბელი ლიდერია საკაბელო ინდუსტრიის ბაზარზე. ჩვენი კომპანიის პროდუქცია იყიდება როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთ, წევრ ქვეყნებს შორის. კომპანიის ზრდიდან გამომდინარე და ასევე კომპანიის მომხმარებლების მოთხოვნებიდან გამომდინარე, აუცილებელი გახდა ახალი ERP სისტემის დანერგვა, რომელიც განვახორციელეთ Video Digital-თან პარტნიორობით. სანამ ERP სისტემას დავნერგავდით, კომპანიაში ვიყენებდით სხვადასხვა ტიპის მოდულებს, თუმცა ახალი ERP-ის დანერგვამ საშუალება მოგვცა, რომ ეს ბიზნეს პროცესები და მოდულები გაგვეერთიანებინა ერთ სისტემაში და უფრო ეფექტური გაგვეხადა ჩვენი კომპანიის მართვა. საქაბელისთვის ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ციფრული ტრანსფორმაციისკენ, რომელიც ხელს უწყობს ბიზნესის მდგრადობას და პროცესების უწყვეტობას. ERP სისტემის დანერგვით საფუძველი ჩაეყარა მძლავრ ციფრულ ეკოსისტემას, რომელიც კომპანიას საშუალებას მისცემს მომავალში გააციფრულოს კიდევ უფრო მეტი პროცესი. Video Digital კი როგორც საიმედო და გამოცდილი პარტნიორი გააგრძელებს საქაბელთან თანამშრომლობას ციფრული ტრანსფორმაციის გზაზე.